ჩანაფიქრ ის რომ აი ეს რაც გჭირს ამ წუთასა ეს რაღაცა მარტო გაუცხოვება კი არა დაპირისპირება შუღლი გააფთრება არ მიღება მტრად გამოცხადება ნუ ეს ყველაფერი გახდა ჩვენი ყოველდღიურობა და ყველა ამას ვამბობთ რომ ძნელი ამასთან შედიგება მაგრამ აი რანაირად რა უნდა მოხდეს არ ვიცი ეს საკითხები ჩემთვის სულ იდგა ბოლო ხანს რაც აი ამ თემებზე სულ ფიქრობდი და აი ბოლოს უცებ აღმოვაჩინე ასეთი რამ რომ აი იაპონელები თურმე ოქრო ძაფით ამთლიანებენ დამცხრეულ ჭურჭელს და ის არის მშვენიერიც და მდგრადიც და აი რაღაცნაირი მეტაფორა გაჩნდა ჩემთვის ისეთ რომ აი ამითი შეიძლება წარსულის შედუღებაც ამით შეიძლება ურთიერთობების გამთლიანებაც ანუ ვიპოვოთ ის რაც სხვა რაც არის აი ის ადამიანური საწყისი რომ აი ეგრეთ წოდებული პრინციპები ხანდახან ძალიან მოჩვენებითია ისე განსაკუთრებით მე არ მინდა ახლა სულ არ მინდა პოლიტიკაზე გადავიდეთ მაგრამ აი ეს იმის ისტი თუ ამის ისტი ეს ისეთი ეფემერული და ისეთი მოჩვენებითი და ხანდახან აი არაფრის მთქმელი რაღაცა ეს არ არის მართლა პრინციპი რითიც შეიძლება იცხოვრო პრინციპი სულ სხვა რამეა ეს რაღაცა შენი სიმდისი წინაშე რომ მართალი გინდა იყო. აი ეს არის მაინც ნამდვილი პრინციპი და ჩემთვის ბოლოს აი მაინც ამ დასკვნამდე მივედი რომ ადამიანურ ურთიერთობებად არაფერი არ ვიქს და რომ მაინც თავი ეს მე არ მინდოდა სიტყვებად ყოფილიყო თქმული, უბრალოდ დეკლარირება არ მინდოდა ფილმში ყოფილიყო. მინდოდა რომ ხატრული ქსოვილით აი ამ ორი ადამიანის დაპირისპირებით მიგვეხცი იმისთვის რომ მიუხვდარიყავით რომ აი ის ხალი რომელიც თითქოს თვათ აი რეაქციულ რაღაცა პრინციპებს განასახიერებს ის არის თურმე უმაღლესი ჰუმანურობის და აი ადამიანისადმი თანაგრძნობის მატარებელი თურმე თან ჩუმად ეს ჩემთვის ძალიან სერიოზული რომ ამით მინდოდა მეთქვა ის რომ აი რასაც მე რა სიტყვიერათაც ამბობენ ფილმის გმირები რომ მაინც მთავარი თანაგრძნობა და რომ სხვა მეორე ადამიანის გაგება განა ეს პრინციპი არ არის მართლა ეს არის პრინციპი